ხრუალეთისა და წითელუბნის მიმართულებით ამ დრომდე ვერ გადაადგილდებიან მედია საშუალებების წარმოადგენლები. სამართალდამცავები ჟურნალისტებს საოკუპაციო ხაზთან მიახლოვების საშუალებას აღარ აძლევენ. უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები სამართალდამცავებმა დღეს დილით მიიღეს. კონტროლის გაძლიერების მიზეზზე კი ჟურნალისტებთან არ საუბრობენ. წუხელკის საოკუპაციო ხაზთან კარავში ღამე გაათენა ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის მენეჯერმა თემურ ცამციშვილმა. მისი განცხადებით ადგილზე იმ ადამიანების მხარდა საჭირად მივიდა, რომლებიც კონფლიქტის ზონაში ოკუპირებული ტერიტორიის სიახლოვეს ცხოვრობენ. და მინდოდა ჩემი მოქალაქეური პოზიცია და ჩემი წუხილი გამომეხატა და ახლოს ყოფილიყავ იმ ადამიანებთან, ვინც არ იცის ხო ალ მის სახლში მოუწევს ცხოვრება თუ არა და ეს არის ერთგვარი მესიჯი და ვაპროტესტებ რა თქმა უნდა ოკუპაციას, მაგრამ პირველ რიგში გვინდა უთხრათ ამ ადამიანებს, რომ ჩვენ მათ გვერდით ვართ, რიგითი თითოეულ ყველა ქართველი მათ გვერდით.